ინტერესის ჩვენ მაგე ეს ბუხარის პრინციპში ჭკვიანურათაა გაკეთებული შესვლა არის მიწოდებით გამოსვლა დეკორატიული მიმართულებით ჩვენი ერია რატომაც არა დეკორატიული რადიატორები სექციური ფონდიტალების თავის დეკორატიული მეთოდებით შემოსასვლელი ფართი ვიტრაჟიდან აკეთებს მომავალი საკმარისი არის პრინციპში თავის დანაკარგებით საბუხრე ზონაც ან დეკორატიული მიწოდებული მიმართულება ანუ ხედავთ რომ ზემოთ უკვე მოთადაერთებით მოძველებული რეტრო ვარიანტები